პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები, რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. Რა სიახლეს გთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის მწარმოებელი ფირმები. Ყველაზე უახლეს ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. Გადაცემა ტერაბაიტი. Zaza Chitanavastan ertat. Radio Imets Terabaiti. Kada semas Terabaiti, tsarmogidgent kompyuterebis da gonieri teknologiebis kompania Alta. Samsung Laflori. Sauketeso sachukari mandilosnebistvis, mkholot Altashi. Gansakutrebuli sheputvit. Alta. Gazavkhulis partneri. Tavidan iqo idea, mere sitqva alo. Rumunchta skolis masavlevlis Aleksandr Belis mier 1786 წელს ტელეფონის გამოგონებიდან დაახლოებით 2 საუკუნის თავზე კი 1973 წლის 3 აპრილს მანჰეტენზე სეირნობისას მოტოროლას ინჟინერმა გვარად კუპერმა მობილური ტელეფონიდან პირველი ზარი განახორციელა. Მოგვიანებით მთელ სოფლიოში ვირუსივით გავრცელდა ლამის აგურის ზომისა და ფორმის უსადენო ტელეფონები. Მაშინ დიდად არავინ აქცევდა ყურადღებას ხელის ტელეფონის ფორმასა თუ ფერს. Ხალებისა და მამაკაცებისთვის ერთნაირად მნიშვნელოვანი იყო მხოლოდ ერთი რამ. Ქონოდათ იმ დროისთვის უცხო და ახალი ხილი მობილური ტელეფონი. Გასული საუკუნის 80-იანი წლებიდან მობილური სატელეფონო აპარატები თვალსა და ხელშუა მცირდებოდნენ ზომებში, თუმცა მათი აბსოლუტური უმრავლესობა იყო მონობლოკი. Პირველი, ვინც ხელის ტელეფონის კლასიკური ფორმა რადიკალურად შეცვალა, იყო მოტოროლა. Სწორედ ამ ამერიკული კომპანიის ინჟინრების იდეა იყო დასაკეცი მობილური შექმნა. Motorola's StarTAC მოდელი იყო არაუბრალოდ განსხვავებული დიზაინის ტელეფონი, არამედ მან რადიკალურად გარდაქმნა მობილური ტელეფონის თვალისთვის შეჩვეული მონოლითური ფორმა. Მიუხედავად იმისა, რომ იმხანად დასაკეცი ტელეფონის საზოგადოებისთვის რესპექტაბელურობისა და წარმატებულობის წარმომჩენ ატრიბუტად მიიჩნეოდა და დიდი იყო ინტერესი მის მიმართ, მსგავსი ფორმის ტელეფონების გამოშვება მობილურების მწარმოებლებიდან კიდევ მხოლოდ ორმა, Panasonic-მა და Samsung-მა დაიწყეს. Თუმცა 2000-ის პირველივე წლებში უკვე სატელეფონო ბრენდების უმრავლესობას მინიმუმ თითო დასაკეცი ტელეფონი ჰქონდა. Დასაკეცი ტელეფონების მთავარი მინუსი ის იყო, რომ კორპუსის მოძრავი ადგილები ხშირად ფუჭდებოდა, თუმცა მისი დადებითი მხარე ძირითადი ეკრანისა და კლავიატურის მეტად დაცულობაში, სიმცირესა და ფორმის თვალსაზრისით ეფექტურობაში გამოიხატებოდა. Terabaiti. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. Gadasemas Terabaiti, წარმოგიდგენთ კომპიუტერების და გონიერი ტექნოლოგიების კომპანია Alta. Gazavkhulis partneri. Მოგვიანებით გაირკვა, რომ დასაკეცი ტელეფონი სუსტის გესის წარმომადგენლების ნამდვილი სისუსტეა. ზოგიერთმა ფსიქოანალიტიკოსმა ამ ფაქტს თავისებური ახსნაც მოუძებნა. ქალებისთვის ბუნებრივი მომენტია თავისი გარეგნული სილამაზის მაქსიმალურად ხაზგასმა, თუმცა მეორეს მხრივ გრძნობებსა და შინაგან მშვენიერებას უფრო მალავენ და იგი მხოლოდ მათი რჩეულებისთვის ხდება ხელმისაწვდომი. Დაახლოებით ასევეა დასაკეცი ტელეფონიც. Იგი გარეგნული ფორმებითა და დახვეწილობით მომხიბლავია, მაგრამ თავისი მთავარი სილამაზე დამალულია და სანამ აპარატს არ გადახსნი, მის მშვენიერებას სრულად ვერ აღიქვამ. Ასე თუ ისე ფაქტს ალღო აუღეს მობილური ტელეფონის მწარმოებელმა კომპანიებმა და დასაკეცი ტელეფონები ისეთი დიზაინითა და ფერებით აღიჭურნენ, რომ მამაკაცები ასეთ აპარატებთან დამეგობრებას სულ უფრო ერიდებოდნენ. Segmentis faseuloba kargad iqnoses Nokia-m da Samsung-ma. 2005 წელს ფინურმა კომპანიამ ფრანგული სახელწოდებით La Mo Collection Nokia კონკრეტულად ქალბატონებისთვის მობილურების სერია შექმნა. 2006 წელს კი სამხრეთ კორეულმა Samsung-მა სპეციალურად სუსტის ქესისთვის ტელეფონების ხაზი შექმნა, რომელსაც Nokia-ს ზოგად რომანტიული სახელისგან განსხვავებით ასევე ფრანგული, მაგრამ უფრო კონკრეტულ რომანტიული სახელწოდება La Fleur დაარქვა. Ამასობაში, სენსორული ეკრანების განვითარებამ მობილური ტელეფონების აპარატები ახალ საფეხურზე აიყვანა. სენსორებმა დასაკეც ტელეფონებს სწრაფად ცვალებადი მსოფლიო ტექნიკური განვითარების ისტორიის თაროზე მიუჩინეს ადგილი. შესაბამისად, კომპანიები იძულებული გახდნენ უსადენო ტელეფონების სხვა გზებით გაეხადათ ქალთათვის მიმზიდველი. Magalitat Samsung-მა ამ ხრივ ასეთ გამოსავალს მიაგნო. სერიაში La Fleur თავისი წარმატებული მოდელები გააერთიანა, დიზაინი შეუცვალა და აპარატები მანდილოსნებისთვის თვალის მომჭრელი ფერებითა თუ დეტალებით გაალამაზა. Ამ მობილურების უკანა კორპუსის დეკორატიული ყვავილები ისეთი სინატიფითაა გამოყვანილი, რომ ესთეტიურობით არაფრით ჩამოუვარდება ჩინური პორცელანის მომრთველ ძველ დიდოსტატთა ხელოვნების ნიმუშებს.
Tbilisi, are ერთი savaciro obiectie, sadac mandilos nebistuis gatualisinebul Samsungis telefoneb shemoktavazeben, magram sauketeso archevani da qolaze parto asortimenti mxolod Altas magazia taksel shia khel misatsdomi. Altashi Lavflor seriidan 6 telefonia zarmodgenili. Galaxy S3, Galaxy S3 Mini, Galaxy A2, Galaxy Y da 2-2 baratiani mobiluri, Galaxy S2 da Galaxy S2. Am ექვსიდან ერთ-ერთი აუცილებლად დაგეხმარებათ თქვენი რჩეულის გულის საბოლოოდ მოსაგებად. ზემოთ ჩამოთვლილი ტელეფონების ტექნიკური მახასიათებლები, ფერები და ფორმები ხალბატონებისთვის კიდევ ერთი დამატებითი დეტალი იქნება მათი მოდურობისა თუ გამორჩეული სტილის ხაზგასასმელად. Samsung-ის Lavflor სერიის ტელეფონების შესახებ დამატებითი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლია დიხილოთ ვებგვერდი alta.gr. პროგრესი, ევოლუცია, ახალი ტექნოლოგიები. Რომლის გარეშე უკვე წარმოუდგენელია ჩვენი ყოველდღიურობა. Რა სიახლეს გვთავაზობენ მსოფლიოში აღიარებული ციფრული ტექნიკის მწარმოებელი ფირმები. Ყველაზე უახლესი ინფორმაცია და ცნობილი ბრენდების უცნობი ისტორიები. Შენი ყოველდღიური მეგზური უხილავ ციფრულ სამყაროში. გადაცემა ტერაბაიტი. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. Რადიო იმეც ტერაბაიტი. Გადაცემას ტერაბაიტი წარმოგიდგენთ კომპიუტერების და გონიერი ტექნოლოგიების კომპანია Alta. Samsung Lavflor. საუკეთესო საჩუქარი მანდილოსნებისთვის მხოლოდ Alta-ში. განსაკუთრებული შეფუთვით. Alta. გაზაფხულის პარტნიორი.